ეს არის ჯენი 25 წლის. მას თავგადასავლები უყვარდა. ამჯერად გადაწყვიტა ერთ ტყეში წასულიყო. ამ ტყის შესახებ ინტერნეტში მოიძია. აბომენ რომ ამ ტყეში ადამიანები იკარგებოდნენ გაუჩერებლად. ჯენი ცოტა ეშინოდა, მაგრამ მას ძალიან უყვარდა ახალი თავგადასავლები. ამიტომაც გადაწყვიტა მაინც წასულიყო. მზად ბევრი რამ წამოიღო, აპირებდა დარჩენას ტყეში. მას დაუღამდა. მას ეშინოდა, ამიტომაც დიდად ღამის სიარული არ უნდოდა. მან სამწუხაროდ დრო ვერ გათვალა. ისე სანამ წამოვიდოდა, დილით ჰქონდა დაგიხვილი, რომ გაჩერდებოდა. ტყეში შემზარავი ხმები ისმოდა. დიდი ალბათობით ეს ცხოველების ხმები იყო. მას შეწუხებული სახე ჰქონდა. ჯენი აქეთ-იქით იხედებოდა. ტყის გვერდზე კი შემზარავი ცხოველების ხმები ისმოდა. ის მიდიოდა და თან რადიოს უსმენდა. მან არ იცოდა, თუ ეს ამბავი ნამდვილი იყო, რომ აქ ხალხი იკარგებოდა, მაგრამ მაინც ეშინებული იყო. ტყიდან ძალიან საშიში ხმები ისმოდა. გზა ისეთი იყო, თითქოს არ მთავრდებოდა, გარშემო ხეები იყო, არანაირი სიცოცხლის წყარო არ იყო აქეთ-იქით. ის დასარჩენ ადგილს ეძებდა, სადაც კაროს გაშლიდა. უცებ რადიო და შემზარავი ხმა გაიგო. ეს ხმები არასდროს არ მოусმენია რადიოდან. მას კიდევ უფრო შეეშინდა. გზა თითქოს არ მთავრდებოდა. უცებ კიდევ ერთი ხმა გაიგო რადიოდან. ძალიან შემზარავი. მას კიდევ უფრო შეეშინდა. ის სადაც ამ უკვე მოუბრუნებას აპირებდა მანქანის სასახლეში წასვლას, მაგრამ მაინც გადაწყვიტა, რომ ბოლომდე წასულიყო. გზა სწორი იყო, არც მისახვეები, არც მოსახვეები. ნელა ყველაფერი უფრო იძაბებოდა. ჯენის კი უფრო ეშინოდა. რადიოდან ისევ ისმოდა ზარელი ხმები და ტყიდან კიდევ ცხოველების ხმები. მიდიოდა და მიდიოდა. გზა თითქოს არ მთავრდებოდა. უკვე იმდენი ხეით ჩანდა, რომ ვეღარ შეხედავდა, უცებ მას თვალები გაუფართოვდა. გზაზე შენიშნა პატარა გოგო, რომელიც 8 წლის ჰყავდა. მას გრძელი თმები ჰქონდა და ჭურჭყიანი და საცმელი ეჭვი. ფეხები არაბუნებრივად ჰქონდა. მას შეეშინდა. ის უცნაური არსება მას თვალებს უყურებდა. ჯენის კიდევ უფრო შეეშინდა. ჯენი უყურებდა. ის არსება კი არ ინძრეოდა ადგილიდან. მის თვალებს ვერ ხედავდა, თითქოს თვალები არ ჰქონდა. რადიოში კიდევ ისმოდა უცნაური ხმები. ეს არსება ჯენის უყურებდა და არ ინძრეოდა. ჯენიც მას უყურებდა. უცებ ამ შემზარავმა არსება სიმაღლეში იზრდება დაიწყო. ჯენიმ გარს მიაჭირა და იმ ადგილიდან ახლავე სასწრაფო წავიდა. ჯენიმ უკან შეიხედა შეშინებულმა. თითქოს დრო საათებად ეჩვენებოდა. რადიოდან ის შემზარავი ხმები ისმოდა. გზა თითქოს არ მთავრდებოდა. წუთები კი საათებად ეჩვენებოდა. უეცრად მის ფანჯარაზე ის უცნაური არსება დახვდა. მან არსება მოიცილა და გზა განაგრძო. რადიოდან ისევ საშინელი ხმები ესმოდა. მან შეუძლებოდა, რომ გადარჩენილიყო. ის ლოცულობდა. რადიოდან კიდევ ისევ საზარელი ხმები ესმოდა. რადიოს გამო შეიცადა, მაგრამ ვერ გამორთვა.